დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში დავხატავ ძალიან მარტივ საშობაო ნატურმორტს. დღეს გამოვიყენებ აკვარელის საღებავებს. თავდაპირველად შემოვხაზავ ფანქრით. იქიდან გამომდინარე, რომ აკვარელის საღებავი არის გამჭვირვალე, ყოველთვის ზუსტად უნდა ვიცოდეთ, რას ვხატავთ, თქვათ გუაშის და აკრილისგან განსხვავებით. აკრილში მაგალითად შეგვიძლია შევცვალოთ, რაღაც ზემოდან გადავხატოთ და აკვარელში ამის საშუალება არ გვაქვს, რადგან აკვარელი არის გამჭვირვალე საღებავი. ფურცელი დამაგრებული მაქვს ქაღალდის კოჩით, რომელიც მეხმარება, რომ ფურცელმა არ იმოძრაოს და ასევე მოხსნის შემდეგ ძალიან ლამაზ ჩარჩოს ეფექტს ვიღებთ. დავხატე ეს ძალიან მარტივი ნატურმორტი, ახლა დავიწყებ დაფერვას. როგორც გითხარით, გამოვიყენებ აკვარელის საღებავებს, დავიწყებ ფონით დაფერვას და ამიტომ ავიღებ ცოტა დიდ ფუნჯს. ზედმეტი ხაზები წავშალოთ. ავიღეთ დიდი ფუნჯი, რბილი ფუნჯი არის საკმაოდ აკვარელისთვის და დავიწყოთ ფონით. ვხატავ ძალიან მკრთალად და გამჭვირვალედ, როგორც აკვარელს ახასიათებს და უხდება. კუთხეში უფრო მეტად ვამუქებ და სანთელთან ახლოს უკვე ნელ-ნელა ვაღიავებ, რომ განათების ეფექტი კარგად გამოჩნდეს. ეხლა ავიღებ საშუალო ზომის ფუნჯს და დავიწყებ უკვე სანთლის დაფერვას. ანუ დავხატავ ძალიან კლასიკური აკვარელის მეთოდით, მთლიანად დავფარავ ჯერ პირველ ფენას მკრთალად და შემდეგ უკვე გამოვყოფ და აქცენტებს გავუკეთებ. პალიტრაზე შევადგენ ღია მწვანე ტონალობას და დავიწყებ ფოთლების დაფერვას. ეცადეთ, რომ ფოთლები ესე ერთფრად არ გადაღებოთ და გამოიყენოთ სხვადასხვა ტონალობის მწვანე.
ეხლა გადავალ ნაძვის დაფერვაზე, არ დავიწყებ პირდაპირ წიწვების ხატვას. თავდაპირველად დავფერავ მწვანე ტონით, ცოტა დიდი ფუნჯით მთლიანად, მთლიან ფერს მივცემ ამ ნაძვს და შემდეგ უკვე გამოვყოფ წიწვებს. თუ არ იცით როგორ დახატოთ ეს წიწვები, აუცილებლად ჩავწერ კიდევ ერთ გაკვეთილს, სადაც ცალკე აგიხსნით, როგორ დავხატოთ ნაძვი და მივიღოთ კარგი წიწვების ეფექტი. ეხლა გადავიდეთ სანთლის დაფერვაზე და როგორც ხედავთ, სანთლის გარშემო თეთრად მაქვს დატოვებული ფონი, რომ ოდნავ ყვითელით გადავიდე გარშემო, იმიტომ რომ როგორც გახსოვთ, აკვარელს არ აქვს თეთრი ფერი, შესაბამისად რაღაც ადგილი რომ გავამუქო, იმას ვეღარ გავაღიავებ. ამიტომ მირჩევნია, რომ ღია ტონები დავტოვო, რომ ადვილად ვიმუშაო. მაგრამ თუ ისე მოხდა, რომ თქვენ უკვე დაფერეთ და გაგიმუქდათ ძალიან ფონი, შეგიძლიათ გამოიყენოთ თეთრი გუაშიც და ამითი გააღიავოთ. ძალიან სველია ეხა ჩვენი ნახატი. შეგიძლიათ ცოტა ხანი დაელოდოთ, რომ გაშრეს და გადავიდეთ უკვე მეორე ფენაზე და როგორც გახსოვთ, მეორე ფენა არის უფრო მკვეთრი. ვიღებ ლურჯს, აურავ იასამნის ფერს და უკვე ადგილებში დავიწყებ გამუქებას. მაგალითად, აი ამ სანთლის უკან გავამუქებ, რომ ნახატი გახდეს უფრო კონტრასტული და ეს ჩვენი სანთელი უფრო გამოიკვეთოს. წინ დავხატავ ძალიან მარტივად გირდს. როგორც ხედავთ, ძალიან მკრთალი ყავისფერი ლაქა მაქვს და ზემოდან ესე წვრილი ფუნჯით ვაკეთებ ოდნავ მუქი ყავისფრით ესეთ ხაზებს და ვიღებ ძალიან მარტივ გირჩის ეფექტს.
როგორც ხედავთ, სანთელს მარჯვენა მხრიდან დაუტოვე რეფლექსი. სხვათა შორის იმისთვის, რომ აი ძალიან მარტივად დავხატოთ სანთელი, ამაში გამოგვადგება სავარჯიშო მაქვს ჩაწერილი ვიდეო, როგორ დავხატოთ ცილინდრი და ესეთი ობიექტები მთლიანობაში გვეხმარება, რომ ყველანაირი ფიგურა რთულიც და მარტივიც დავხატოთ სწორად, თავისი განათებით, ჩუქჩრდილებით და ასე შემდეგ. ფოთლებს როგორც ხედავთ, მთლიანად არ ვამუქებ. აკვარელს ძალიან უხდება ადგილებში, რომ არის მუქი და ადგილებში ძალიან მკრთალი. ამიტომ ადგილ-ადგილ ვამუქებ, თან ფორმა ეძლევა და თან უფრო ნამდვილ ფოთლს ემსგავსება. თითოეულ ფოთლში ვიყენებ სულ სხვადასხვა მწვანეებს, ანუ ეს ერთი ფერი არ შემიდგენია და მთლიანად არ უღებავ. ზოგადად ნებისმიერი ობიექტის ხატვის დროს ეცადეთ, რომ ერთი ფერის რამდენიმე ტონალობა შეადგინოთ. მაგალითად, ჩემს აკვარელში დაახლოებით 5 ტონალობის მწვანეა, მაგრამ 5-ზე მეტ ტონალობას ვადგენ მე, იმიტომ რომ ვამატებ ზოგში ყვითელს, ზოგში ოხრას და ბევრად საინტერესო გამოდის ამითი ჩვენი ნახატი. ეხლა გადავიდეთ ნაძვის დახატვაზე. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ძირითადი მწვანე ფონი უკვე გვაქვს ნაძვზე. შეგიძლიათ აიღოთ წვრილი ფუნჯი და სათითაოდ ესეთი ხაზები გააკეთოთ და შეგიძლიათ ასევე უფრო მარტივი ხერხი არის, თუ გაქვთ ესეთი ფუნჯი. აიღოთ ესეთი ფუნჯი, მშრალად, ჩაყოთ საღებავში და ესეთი ხაზები გააკეთოთ და ძალიან მარტივად მივიღოთ წიწვის ეფექტი. აქაც როგორც ხედავთ, არ ვაკეთებ ერთი და იგივე ტონალობის მწვანეთი.
ზოგან ვიღებ უფრო ზილონკის ფერს, უკან უფრო მუქ ტონებს ვიღებ და ამითი უფრო რეალურს ემსგავსება ჩვენი ნაძვი. ესეთი ძალიან მარტივი და ლამაზი საშობაო ნატურმორტი გამოგვივიდა. ეხლა უკვე შეგვიძლია ძალიან ფრთხილად ავაძროთ ჩვენი ქაღალდის კოჩი. თუ გაქვთ რამე დამატებითი კითხვები, მომწერეთ კომენტარებში. ასევე თქვენი ნამუშევრები შეგიძლიათ გამომიგზავნოთ ჩემ ინსტაგრამის და ფეისბუქის გვერდზე. გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს, მომავალ შეხვედრამდე.